მოგესალმებით. ვიდეო რგოლში ხილავთ, თუ როგორ არის შესაძლებელი ბავშვებმა უფროსებთან ერთად შეასრულონ მუსიკალური სავარჯიშო ოჯახი. ეს სავარჯიშო ემსახურება ნატიფი მოტორული უნარების განვითარებას, რითმის შეგრძნების განვითარებას, ასევე ლექსიკონის გამდიდრებას თემა ოჯახის მიხედვით. პირველი აქტივობის დროს ბავშვებმა უნდა გაშალონ თითები სათითაოდ. ეს თითია ბებია, ეს თითია ბაბუა, ეს თითია დედა და ასე შემდეგ. მეორე აქტივობის დროს იგივე თითები სათითაოდ უნდა მოკეცონ. ხოლო აქტივობის დასრულებისას მარცხენა ხელით ვეხებით მარჯვენა შეკრულ მუშტს. სასურველი ეს ვარჯიში შეასრულონ ჯერ მარცხენა ხელით, შემდეგ მარჯვენა ხელით და ბოლოს ორივე ხელით ერთად. გახსოვდეთ, ლოგოპედიური რითმიკა, მუსიკა, მეტყველება, მოძრაობა ერთდროულად ემსახურება რამოდენიმე უნარის განვითარებას. მუსიკალური სავარჯიშო შესრულების დროს შევქმნით ბავშვებს სასიამოვნო გარემო, ჩართეთ ისინი აქტიობაში. ახლა კი ნახოთ სავარჯიშო პრაქტიკაში.